როგორც მოიხსენებათ, მიწისძვრების პერიოდი არის ახლა. საქართველოშიც რამდენჯერმე მოხდა, გური აიყო ეპიცენტრი, ამიტომ საჭიროა თვლით ამ თემის დაშუქებას. ვიცი, რომ მიწისძვრის პროგნოზი ასე პირდაპირ ვერ ხდება, მაგრამ მაინც რამდენად შეიძლება ამის პროგნოზირება და სეისმურად რამდენად აქტიური არის გურია. ხო, მიწისძვრის პროგნოზი ცოტა სპეციფიური საკითხი, ანუ შეიძლება ამოთხოვნო, რომ აი ამ ინდის მსგავსად ეს ვერ ხდება, რომ მაგალითად ხვალს აღამოს 7 საათზე მიწისძვრა რომ ხდება, ესეთი რამე არ არსებობს. მიწისძვრის პროგნოზი, რასაც ჩვენ გულისხმობთ, არის ის, რომ ხდება შესწავლა რეგიონების ტექტონიკური რღვევების და ამ რეგიონების და ტექტონიკური რღვევების პოტენციალის გამოვლენა ხდება თუ რომელ რეგიონში რა რღვევას, რამხელა მიწისძვრის წარმოქმნის პოტენციალი გააჩნია. და რამდენ პროცენტიანი ალბათობა იმის, რომ დავუშვათ 50 წელიწადში კონკრეტულ მაგნიტუდაზე, კონკრეტულ აჩქარებაზე ძლიერი მიწისძვრა მოხდება ადგილზე. აი ეს არის მაქსიმუმ, რაც შეგვიძლია პროგნოზის მიმართულებით. ეს შეიძლება ვთქვათ, რომ არის საშუალო და გრძელვადიანი პროგნოზი ამ პოტენციალის შეფასება, რომელიც გამოიყენება სამშენებლო სექტორის მიერ. რაც შეეხება გურიას და გურიის სეისმურობას, ფონი დაეთქვა ახლა ისეთი 6 თებერვლის თურქეთის კატასტროფიდან მოყოლებული, რაღაც ფოკუსირებული ვიყავ თურქეთის მოვლენებზე და ამ დროს ბახმაროში მოხდა მიწისძვრა, 3 მიწისძვრა, თუ სწორად მახსოვს, მათგან 2 იყო 4.2 მაგნიტუდის, ერთი იყო 4.2 მაგნიტუდის, მეორე 4-ის. იყო შეგრძნებადი, არა მარტო ზურგეთში, ჩოხატაურში, მგონი ბათუმშიც კი იგრძნეს ადამიანებმა, თუმცა რომ არა ეს თურქეთის ფონი, ალბათ დიდი ყურადღება არ მიექცეოდა, რადგან ამ ადგილას გურიაში 2014 და 2019 წლებში ასევე იყო ბახმაროსთან, ასევე იყო მიწისძვრები და ნუ არაფერი დიდი ყურადღება და პანიკა ამას არ გამოუწვევია. სამწუხაროდ ეხლა დაეთქვა თურქეთის ფონი და ამან გამოიწვია ადამიანების აღელვება. მაინტერესებს მიწისძვრისგან პრევენცია თუ არის შესაძლებელი და როგორ? გარდა მიწისძვრის არსებობს სხვა ბუნებრივი კატასტროფები, ხო? მაგალითად წყალდიდობა, წყალმოვარდნა, მეწყერი, სხვადასხვა ტიპის ვარცხნები და ასე შემდეგ, თავსხმაცვა და ასე შემდეგ. მათგან გარდა მიწისძვრისა, მათგან თავდაცვა და პრევენცია შესაძლებელია იმით, რომ მაგალითად შეიძლება გავერიდოთ დათბობად არეალებს ან რაღაცა ხელოვნურად კალაპოტ შეცვლილი მდინარე დავაბრუნოთ ბუნებრივ კალაპოტში და ამით ავირიდოთ მშენებლობის გართულებები, მაგრამ მიწისძვრის შემთხვევაში ასეთი რაღაცები არ ხდება. მიწისძვრის შემთხვევაში პრევენცია გულისხმობს მოდი ჯერ ისთქვათ, რომ გარდა განსხვავებით სხვა სტიქიებისა, მიწისძვრა ადამიანს არ კლავს. ადამიანს კლავს ნაგებობები, ადამიანის შექმნილი ნაგებობები, რომელსაც მიწისძვრა აკრავს. გამომდინარე იქედან, რომ არ იყო ეს ნაგებობები გათვლილი კონკრეტული მიწისძვრის პარამეტრებზე. აქედან გამომდინარე მიწისძვრის რისკის შემცირება გულისხმობს სეისმომედეგ მშენებლობას, სეისმური პოტენციალის სწორ შეფასებას, სწორ მშენებლობას და დარღვევის შემთხვევაში კაცრ რეაგირებას. თურქეთის შემთხვევაში იყო ძალიან კარგი კანონმდებლობა, როგორც შენობების ინსპექტირებაც ხდებოდა და ამიტომ დარღვევებიც იყო გამოვლენილი, მაგრამ კაცრი რეაგირება არ იყო პირიქით. სამშენებლო ამნისტიები ცხადდებოდა და ჯარმის გადახდის შემდეგ კონკრეტულ ნაგებობას ყველანაირი იურიდიული პრობლემა ეხსნებოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ ბუნებას იურიდიული სფერო არ აინტერესებს. შეიძლება იურიდიულად გაიმართა კონკრეტული დოკუმენტი, მაგრამ ბუნება ტესტი ჩაუტარდა და სამწუხაროდ მონი 30.000 მიაღწია უკვე ადამიანურმა სხვებმა. თანამშრომლობენ თუ არა სამშენებლო კომპანიების სეისმოლოგებთან და კერძო ბიზნესის როლი როგორ არის ამასთან დაკავშირებით თქვენი აზრით? საქართველოში ხართ, ხო? დიახ, საქართველოში. ხო, სამშენებლო სექტორი თანამშრომლობს არა მარტო სეისმოლოგებთან, არამედ დედამიწის შემსწავლელებთან, ისევე როგორც ინჟინერებთან, მაგრამ
სამწუხაროდ ეს ისე კარგად არ მუშაობს როგორც ჟღერს. მაგალითად თქვენ თუ თქვენი სვენელი თუ სვენელი ხო რადიო თქვენი სვენელი თუ გადაწყვეტს კონკრეტული შენობის აგებას, მას დაუდგება არჩევანი შეასრულოს ხარისხიანი კვლევა, იგივე გეოტექნიკური კვლევა, სეისმოლოგიური განგარიშებები, ხარისხიანად გაკეთოს ეს, რომელიც დაუძება შედარებით ძვირი და დროის მხრივ დიდი ხანი დაჭირდება, შეიძლება 2-3 თვე დაჭირდეს, ან რამდენიმე თვე ყოველ შემთხვევაში, ან მას შეიძლება მივიდეს ინვესტორთან, კონკრეტულ კომპანიასთან, გადაუხადოს მიზერული თანხა და ფიქტიური ცნობა წამოიღოს იქიდან, რომ კვლევები შესრულებულია. სამწუხაროდ ეს არის გავრცელებული პრაქტიკა საქართველოში, როცა ფიქტიური ცნობები დგება და მეორე მხრივ სახელმწიფო სტრუქტურებსაც კაცრად არ მოეთხოვებათ ამ წარმოდგენილი დოკუმენტაციის კრიტიკული ანალიზი. მათ შეუძლიათ არ ეკრძალებათ კრიტიკული თვალით შეხედონ დოკუმენტაციას, თუმცა არ მოეთხოვებათ და რომც მოეთხოვოთ, არ ყავთ კადრები, ვინც ამას ექსპერტიზაზე გაატარებს. ეს არის სამწუხარო რეალობა, შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ თუკი საქართველოში რაიმე შენდება ხარისხიანად, ეს არის არა კანონმდებლობის, ან თუნდაც ადგილობრივი თვითმმართველობების დამსახურება, არამედ თვითონ დეველოპერის ან კონკრეტული მშენებლის, რომელიც გადაწყვეტს, რომ თავისი კეთილი ნებით ააშენოს შენობა ხარისხიანად. მადლობა. აი, ბოლო დროს თუ ქონიათ ისეთი შემთხვევა, რომ შენობლობების დაგეგმარებისას ვინმეს მიეწვიეთ, ან აი სეისმოლოგების აზრი რომ გაეთვალისწინებინათ? ჩვენ ვართ სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც საქართველოს ფუნდამენტური კვლევების მიმართულებით, ასევე ჩვენ გვაქვს სეისმური მონიტორინგის ერო, ჩვენ ვართ სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრი, ჩვენ გვაქვს GPS, GNSS მონიტორინგის ქსელი, ჩვენ ვაწარმოებთ გეოლოგიურ, პალეო გეოლოგიურ, გეოტექნიკურ კვლევებს და პარალელურად ერთ-ერთი ჩვენი განხრა არის ის, რომ კომერციულ კომპანიებს, კერძო კომპანიებს ვეხმარებით კომერციული პროექტების სახით, ვეხმარებით კვლევაში. ჩვენთან არის ხოლმე მომართვიანობა ასეთი კომპანიების, იშვიათად, მაგრამ არიან კეთილსინდისიერი კომპანიები, რომლებიც დაინტერესებულები არიან ხარისხიან მშენებლობებში. ეს უნდა აღინიშნოს, რომ არსებობს, მიუხედავად ყველანაირი ფონისა, საქართველოში არსებობენ ესეთი ორგანიზაციები, თუმცა ასევე ხშირია ხოლმე, როცა კომპანიები ითხოვენ სწრაფდასრულებას კვლევის და წინასწარ არის ესეთი ჩვენგან ესეთი მოლოდინი, რომ ჩვენ დავდოთ ისეთი შედეგი, რომ მათ მშენებლობა იაფი დაუძეთ. ნუ ბუნებრივია, ხა ჩვენ ამაზე ხელს არ ვაწერთ, რადგან ზუსტად ვიცით რა შედეგი მოხდება ამას. თურქეთმა, ეხა თურქეთშიაც მოხდა 6 თებერვალს დაიწყო, ეს ერთ-ერთი ეპიზოდია, ესეთი რამე დედამიწაზე ხშირად ხდება და ჩვენ ეს არ გვა, ანუ სამეცნიერო სფეროს ეს არავიწყდება. სამწუხაროდ ბიზნეს სფეროს ეს ავიწყდება ხოლმე და აი დავიწყებიდან გამომდინარე ითხოვენ ხოლმე ოპტიმისტურ შეფასებებს, მაგრამ ნუ ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, ამიტომ როგორც ასე უარს ვამბობთ ხოლმე, უარს ვამბობთ ხელოვნურად პარამეტრების გაუმჯობესებაზე. როგორც ვიცი, ბახმაროსთან ახლოს მოხდა მიწისძვრა ახლა და იქ ახალი მშენებლობები იწყება და მაღალი შენობების აშენება ახლა რამდენად არის რეკომენდირებული თქვენი აზრით და კონკრეტულად ამ სიტუაციებისთვის რამდენად მიზანშეწონილი და რამდენად მნიშვნელოვანია სეისმოლოგებთან თანამშრომლობა ამ კუთხით? ერთ-ერთი ყველაზე მაღალი შენობები ამ პლანეტაზე რაც არსებობს არის მათ შორის ტოკიოში, ხო, იაპონიაში, რომელიც თუნდაც სეისმური თვალსაზრისით არის განუზომლად უფრო საშიში ქვეყანა, ვიდრე საქართველო. მაგრამ ბევრად ძლიერი მიწისძვრები იაპონიაში არანაირ სხვებს და შენობების დაზიანებას არ იწვევს, მაშინ როცა საშუალოზე სუსტი მიწისძვრები საქართველოში სხვებსაც იწვევს და დაზიანებასაც. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კონკრეტული საფრთხეები გათვალისწინებულია როგორც გეგმარებით ეტაპზე, ისე შესრულების ეტაპზე ნაგებობების მშენებლობისას, მაშინ არ წარმოადგენს ბახმაროსთვის, შეიძლება არ ვიცი, ურბანისტებმა და არქიტექტორებმა ისაუბრონ, ცუდია თუ კარგია ინტენსიური განაშენიანება, მაგრამ აი ბუნებრივი თვალსაზრისით, თუ საფრთხეები გათვალისწინებულია, თუ პარამეტრები დაცულია მშენებლობისას და ასე შემდეგ, მაშინ
ალბათ არ წარმოადგენს პრობლემას მათ შორის ბახმაროში მაღალი ნაგებობების აშენება, მაგრამ ისევ მეორე შეიძლება უფრო ამ საკითხში შემომედაოთ ურბანისტები ან არქიტექტორები განაშენიანების თვალსაზრისით. და ბოლოს, რამდენად ადგილობრივი მედიის როლი როგორი არის სეისმოლოგებისთვის? ეს იშვიათად კარგი კითხვა. მაგალითით ვისაუბროთ, ანუ ექსითებელი დამაყოლებული მეც და ჩემი უამრავი კოლეგაც ჩვენი ინსტიტუცია მთლიანად ხსნიდით და ამბობდით, რატომ არ ხდება მიწისძვრის პროგნოზი და საერთოდ რომ არ ხდება მიწისძვრის პროგნოზი, მაგრამ ერთმა ძალიან უბრალო დეზინფორმაციამ წამებში გადაფარა ჩვენი ამდენი ნალაპარაკები. ეს იმას ნიშნავს, რომ ალბათ ეს მოსალოდნელიც იყო, ანუ ჩვენ ვარ სამეცნიერო სფერო არ არის ასე ვთქვათ პიარი სპეციალისტი. ჩვენ შეგვიძლია რაღაცები ვისაუბროთ, მაგრამ ეს რაღაცები ადამიანებისთვის მარტივად გასაგები არ იყოს. აი აქ არის ალბათ მედიის როლი, რომ სამეცნიერო სფეროს მიერ ნათქვამი ინფორმაცია ფართე მასებისთვის გასაგებად გადათარგმნოს, ოღონდ თან ისე, რომ არაცდეს სინამდვილეს. ამაში ხშირად გვჭირდება ხოლმე მედიის და პიარის სპეციალისტების დახმარება და ალბათ ეს არის მედიის როლი, რომ სწორად და გასაგებად მიიტანოს მოსახლეობამდე ინფორმაცია ისე, როგორც ჩვენ ვერ ვახერხებ. ალბათ ამასაც პროფესიონალები ჭირდება, ამიტომ აი ეს ნიშა მედიას უნდა ეკავოს სავარაუდოდ.